Gheorghe Iasandze, sportsmeni, ძალოსანი, საქართველოს ძალოსნების ნაკრების მთავარი მწვრთნელი ამჟამად წარსულში. Ყოფილი სპორტსმენი, ოლიმპიური ჩემპიონი. Რა დროც არ უნდა იყოს და რა ვითარებაც არ უნდა იყოს, მთავარი მიზანია ცხოვრებაში და მისი დასახვა, მისი სწორი გადაწყვეტა ამ გადაწყვეტილებაში იმ ადამიანების რჩევა. 90-იანი წლების საქართველო ძალიან ვერ შემდგარი სახელმწიფო იყო თავისი პრობლემების გამო, მაგრამ ეს არ იყო იმის წინაპირობა, რომ სპორტსმენებს, ხელოვნებს, განსაკუთრებული ისეთ ადამიანებს, ვინც თავის რეალიზება უნდა შეეძლო, რომ მიზანი არ განეხორციელებია. ამიტომ ვარჯიშობდით, კი, უმძიმეს პირობებში, უშუქობაში, უწყლობაში, ხანდახან ინვენტარში, მორიგეობით ვარჯიში, მაგრამ ძალიან ბევრჯერ თქმულა ეს სიტყვა და მეც გავიმეორებ, რაც არ კლავს, გვაძლიერებს და ამიტომ ჩვენ ძლიერდებოდით იმ ჩვენ გაჭირებაში. მე ძალიან პატარა ვიყავი, ვარჯიშო დავიწყე, აქტიურად 10 წლის არ ვიყავი. თავიდანვე მინდოდა ძალოსანი გამოსულიყავი. გამომდინარე იქიდან, რომ უახლოესი ნათესავები, ოჯახის წევრები, ამა თუ იმ სახეობაში უმეტესობა, რა თქმა უნდა, ძალოსანი იყო, საჩხერლები ესე ვარ, ბევრი ძალოსნები ვარ. Პირველი ნაბიჯები, მეორე ნაბიჯები, ასაკობრივში გამარჯვებები, ან თქვათ მედლის მოპოვებები, ეს ყველაფერი მე უკვე გიმძაფრებს იმ მოთხოვნას, თუ რა შეიძლება იყოს მთავარი მიზანი. ჩემთვის კატალიზატორი იყო მიზნის განხორციელების 92 წლის ოლიმპიური თამაშები. ვინაიდან სამი ოლიმპიური ჩემპიონი გახდნენ საქართველოს სახელით, დავით ხახალიშვილი, ლერი ხაბელოვი და ჩვენთვის სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი საყვარელისი კახი კახიაშვილი. Აი აქ დაიბადა ოლიმპიური მიზანი. ვიცოდით რა იყო მიზანი, ვიცოდით რა იყო ჩვენი ამოცანა. ყველაზე მთავარი წარმატება არის შრომის ფასი და შრომის ფასი უნდა ისწავლოთ, ამას ურჩევ ყველა დამწყებს და თუ არ გაიგებ, ვერაფერსაც ვერ მიიღებ. სპორტული ცხოვრება იმდენად დატვირთულია თავის შინაარს, რომ უმეტესი დრო ჩვენ გვიწევს შეკრებებს და შეჯიბრებებზე მოდის, თქვა, ყოფნა. რა თქმა უნდა, უამრავ რამეზე უარი გვიხდება. დილიას, რომელიც თუნდაც ოჯახური უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენ ეს სვლილი გვარგუნა ღმერთმა, ვინაიდან გამოგვივიდა ჩვენი სპორტული კარიერა, მე იქ მოვალეობაც მოყვება და ეს არ უნდა დავივიწყოთ და არც დავივიწყებ არასდროს. ესაა ჩვენი ვალი. ერთს ხანდახან ჭირდება გმირობის ტოლფასი გამარჯვებები და ამ გამარჯვებებში სპორტსმენები თუ მოვისაზრებით, რა თქმა უნდა, კიდევ არ გავჩერდები და კიდევ ბევრჯერ მოგიტანთ მომავალში წარმატებას. მე ვერცერთ გადაცემას ვერ გავცდები, რომ ლაშად ალახაზი არ ვახსენო, ეს დიდი გამარჯვებები, ყველაზე მნიშვნელოვანი გამარჯვებები, განსხვავებული ზომის მეწონა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვაქვს ამოცანა, რომ 500 გავავციოთ ორ წელში. მიზანი ამ ასტრონომიულ აწევასთან ერთად არის უახლოესი ოლიმპიური თამაშები, სადაც გინდა რომ მაქსიმუმ ლიცენზიები მოიპოვოთ, თუ მამაკაცთა გუნდმა. ვცდილობთ, რომ ყოველ წელიწად ჩვენ თავს გამოწევა მივცეთ, მოდი ეხლა ეს შეჯიბრი იქნება ერთი მედლით მეტანი, ან ნაკლებად ჩამოურჩეთ, ან ხარისხი გავზადოთ. ჩვენ თავთან ყოველთვის ბრძოლა გვაქვს, იმიტომ რომ საკუთარ თავში როცა ნახავ ჭეშმარიტებას, მერე ამას ადვილად გადასცემ სხვა ადამიანს. პირველი წესი არის ცხოვრების, რომ არასდროს არ უნდა დარემდე. მეორე წესი თხოვის რა არის? არ უნდა დავივიწყოთ პირველი. მე რასაც ვაკეთებ და რასაც შემდეგში გავაკეთებ, არ ნიშნავს იმას, რომ დღემდე გაკეთებული რაღაცამ ჩემში კმაყოფილება მოიტანა. არა, მაქსიმალისტი ვარ და ვცდილობ, რომ ის რაც წარსული იყო დავაფასო და მომავალს კიდე უფრო უკეთესი ნაბიჯები მიცე და საქმემას დაამტკიცა ჩვენმა ბოლო წლებში მოპოვებულმა 400-მდე საერთაშორისო მედალმა. სიყვარულს, რომელსაც ვიღებთ, დავაფასებთ ყოველთვის და გპირდებით, რომ არაერთხელ გაგახარებთ, მაგრამ ის წარსული იყო ისტორიაში, ძალიან ბევრი წარსულია დასაფასებელი და ამ წარსულის დაფასებით მომავლისკენ ვიხედები უფრო.